დღეს არის შაბათი 20 ნოემბერი, საეკლესიო კალენდრი დღეს არის 7 ნოემბერი 2021 წელი. და ღმერთმა დაგლოცოთ. და მე მინდა დღევანდელი წმინდანების შესახებ მოგიყვეთ, ოღონდ ეს ჩანაწერი არის, ესე იგი, ცოტა სხვა დღეს არის გაკეთებული, წინასწარ არის მოკლედ გაკეთებული და ბოლში, სულ ბოლოში მოგიყვებით რა მიზეზი არის იმისა, რომ წინასწარ გავაკეთე ეს ჩანაწერი. ანუ ესე იგი ამ დღეს მე 20 ნოემბერს ვარ მოგზაურობაში, ოღონდ აი რაღაც ძალიან საინტერესო რაღაცა მოხდა დამთხევა და გაჩვენე, მოგიყვებით. მოკლედ დღეს არის რამდენიმე წმინდანის ხსენება, ოღონდ ცოტა ესე იგი და ცოტა წმინდანები და ცოტა ამბავი მათ შესახებ, მით უმეტეს რომ ერთი მოყოლილი გვაქვს, ეხლა უნდა მოგიყვე. ნუ უპირველეს ყოვლისა ეს არის წმინდა პროსდოკიმუს პატავიელი. პროსდოკიმუს პატავიელი. პროსდოკიმუსი, პროსდოციმუს, პროსდოკიმუს, ეს ბერძნული სახელია, მაგრამ და ბერძნული წარმოშობის ადამიანია, ოღონდ პატავია, ეს არის დღევანდელი პადუა. იტალიაში არის ქალაქი პადუა, აი ამ პადუას ერქვა ადრე პატავია და აი პატავის ეპისკოპოსზეა საუბარი წმინდა პროსდოკიმუზე. მის შესახებ არაფერი, მოკლედ არაფერი კი არა, არ არის ცნობები, უბრალოდ ისტორიული დოკუმენტები არ არის შემორჩენილი. მხოლოდ მე-18 საუკუნეში დაიწერა მისი ცხოვრება, როდესაც მისი წმინდა ნაწილები აღმოაჩინეს წმინდა იუსტინას ტაძარში, ვებერთელა ტაძარი გაჩვენებთ მერე პადუაში. და საუბარი არის პირველი საუკუნის წმინდანზე. ეს არის პროსდოკიმუს, ესე იგი სიტყვა ბერძნულიდან ნიშნავს სასურველს, ვისაც ელუდებიან, და ეს იყო პეტრე მოციქულის მოწაფე. და 20 წლის იყო, როდესაც პეტრე მოციქულმა გაიცნო ანტიოქიაში, დაასხა, აკურთხა, ესე იგი ეპისკოპოსად და გააგზავნა მისიონერული მოღვაწეობისათვის გააგზავნა იტალიაში. და მოხვდა ამ ქალაქ პადუაში და იქ დაიწყო ქადაგება, იქადაგა და ისეთი და მოიარა იქ იტალიის ქალაქები, ვენეციის დასავლეთ საზღვრამდეც კი მივიდა, ქადაგებდა და გარდაიცვალა დაახლოებით 100 წელს ქრისტეს შობიდან. ღრმად მოხუცებული. და პირველი მისი, ნუ ახლა ყველაფერი მოგიყვებით, რაც ვიცით მის შესახებ, პირველი მისი მოხსენება არის მეხუთე-მეექვსე საუკუნის ბარელიეფია და იქ არის მისი წარწერა, მისი სახელი იქ წერია. ესე იგი, იმდენად გავრცელდა შემდეგ მისი თაყვანისცემა, რომ 1345-49 წლებში რიეტი, ეს არის ქალაქი იტალიაში, რიეტი და აი ეს რიეტი არის იტალიის გეოგრაფიული ცენტრი. ისიც მისი ვერცხლის მონეტაც კი მოჭრეს, ესე რომ ვთქვათ, გაჩვენებთ ამ მონეტის ფოტოც გვაქვს. ეს არის გროსო მონეტა, ანუ 2 სოლდო. ესე იგი მისი, სადაც არის გამოსახული წინა პროსდოკიმუსი. და შემდეგ გვაქვს რამდენიმე ნახატი, აი მოკლედ გიყვებით, არაფერი არ ვიცით მეტი. და ბოლოსთვის შემოვინახე სურპრიზი, რაღაც ძალიან საინტერესო რამ უნდა გაჩვენოთ. აი ეს არის მისი გამოსახულებები, უფრო სწორედ ჯერ გაჩვენებთ, აი ეს არის მისი წმინდა ნაწილი, აი ესეთი ნამცეცი გვაქვს. და ეს არის ძალიან ცნობილი კანკელი პადუაში, წმინდა ანტონის ბაზილიკაში. აი ეს არის ამის ავტორია ანდრეა მანტენია, 1431-1506 წლები და აი ეგ არის, აი ეს არის წმინდა პროსდოკიმუსი, აი ეს არის და გაჩვენებთ ახლა გადიდებას. აი ეს არის წმინდა პროსდოკიმუსი იქიდან, აი ამ კანკელიდან. მიაქციეთ ყურადღება, რომ ხელში დოქი უჭირავს და გეტყვით რატო. აი კიდევ სხვა გამოსახულება წმინდა პროსდოკიმუსის. აქაც დოქი უჭირავს ხელში. აი კიდევ წმინდა პროსდოკიმუსი, ეს არის 1503 წელს შესრულებული გამოსახულება. მოგვიანებით გავრცელდა შემდეგ აი მისი
თაყვანის ცემა. ეს დოკი ხელში ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ნათლავდა, საერთოდ ძალიან კარგი და ძალიან ცნობილი ქადაგებელი იყო და მზრუნველი თავის როლზე და მოკლედ სულ ნათლავდა და ნათლავდა. ახლა კიდევ ერთი უნდა გაჩვენოთ, ესე იგი. ეხლა ყოველს ერთი სული მაქვს, უნდა გაჩვენოთ ცალცარი გამოსახულება აღმოაჩინე. აი ეს არის მონეტა, რომელიც იყო მოჭრილი, გადიდებული რა თქმა უნდა. აი ეს არის ტაძრის მშენებლობა, პროსდოკიმუსი აწერია უბრალოდ აქედან. აი ეს. აი უკანა მხარე როგორია. და აი ეს არის წმინდა იუსტინოს ტაძარი. წმინდა იუსტინოს ტაძარი პადუაში, სადაც არის მისი sarcophagi და მისი წმინდა ნაწილები. აი ესეთია. აი ესეთია. აი. აი მისი საკურთხეველი და sarcophagus ხედავთ, გადიდებულად გაჩვენებთ. აი ეს არის მისი sarcophagi. და აი sarcophagus თავზე არის მისი გამოსახულება, რომელიც ახლა გაჩვენოთ, საოცრებაა. ეს არის აი მეხუთე საუკუნის ბარელიეფი. აი ესეთი იყო წმინდა პროსდოკიმუსი, როდესაც 20 წლის ასაკში პეტრე მოციქულმა აკურთხა ეპისკოპოსად. გამოუშვა აქეთ. მგონი არაჩვეულებრივი რომაული გამოსახულება. აი ეს არის ყველაფერი, მოკლედ რაც პროსდოკიმუსის შესახებ უნდა მეთქვა. ეხლა გადავალ მეორე წმინდაზე, იმის შესახებაც მეორე არაფერი ვიცით, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო გამოსახულება გვაქვს მე-10 საუკუნის იქაც ძველი გამოსახულება. ეს არის კასინია, მოწამე კასინია, ქალწული არა, დაოჯახებული ქალბატონი იყო, ანკირელი, ანუ ანკარა, დღევანდელი ანკარა თურქეთის ტერიტორიაზე და ლათინურად მისი სახელი არის კარინა. ჩვენთან არ არის ეს სახელი გავრცელებული, სომხეთში არის და ასე რომ ყველას ულოცავ სომეხ ქალბატონებს, ვისაც ქვია კარინა. მithumetes wins ari martmadebeli kristiani qvaus esetebi vitsno piradat aset adamianebs melasipi iqo misi meugle karina anu kasinia da shvili qavdat antonini da eseni atsames juliane gandgomilis periodchi ankiriashi anu ankara dghevandel ankarashi es ari 361 363 tslebi და მოკლედ ესენი შეიპყრეს როგორც ქრისტიანები ჯაყარას ციხეში და შემდეგ გამოიყვანეს ეს ცოლქმარი და ჩამოკიდეს. ეხლა გაჩვენებთ ამას ყველაფერს, გამოსახულება არსებობს და სწავლობდნენ რომ უარეყოთ ქრისტიანობა, ამათ მოუარეთ თქვენს და ესე ბრწყალები არის რაღაც ფაულდეს ამთი ტანს ამშვებოდნენ, რა ქვია, კაცრავდნენ და ნუ რაღაცა. მერე ბოლოს გამოიყვანეს ამათი შვილი ანტონინი და აი მას ანტონინის თვაწის დედას მკერდი მოკვეთეს და ამ მამას მუხლებში გადაჭრეს ეს ჩამოკიდებული და დაყარეს იქვე და ეს ბავშვი არა, ნუ ახალგაზრდა კაცი იყო, ხელში აიღო მშობლების მოკვეთილი ნაწილები და ემთხვია და ნუ ესენი ესეთნაირად მოკლედ დახოცეს და შემდეგ ესე იგი ანტონინმა იულიანე განგომილი ესწრებოდა ამას და სახეში შეაფურთხა მოკლედ იმპერატორს. ამათ იმედი ჰქონდათ რომ ამას იმითო აყურებინეს რომ შეეშინდებოდა და ამან ადგილდა სახეში შეაფურთხა იმპერატორს. შემდეგ საშინლად ესე იგი ესეც აწამეს და ეს ჩამოხაჭნეს ეს ხეული ამ ბჭყალებით. შემდეგ რა უქნეს, ცით მუხლი გადაუმტრიეს და ჩამოკიდეს ფეხებზე, ჩამოკიდეს ლოდიამ გადატეხილ ფეხებზე და შემდეგ თავი გადაპარსეს და ქალაქში დაატარებდნენ, ესე ანკარაში დაატარებდნენ, რომ აი ვითომ სამარცხინო, აი რა, რომ ესე იგი როგორი სამარცხინო ქრისტიანობა თუ რა ვიცი რა. მერე ბოლოს გადააბარეს, აგრიპინი იყო ხე, ესე იგი სამხედრო ხელმძღვანელი ამ ხარის, ხო და მან ესე იგი გაორვარებულ ღუმელში შეაგდო და შემდეგ გამოიღო და ხეცებს დაუგდო, მაგრამ მაინც გადარჩა ცოცხალი, ვერაფერი ვერ დააკლეს. ამას უყურებდა 40 ახალგაზრდა ყმაწვილი, რომლებიც ასევე მოექცნენ და გახდნენ ქრისტიანები და
ბოლოს ესე იგი რომ ვერაფერი ვერ უქნეს, თავი მოკვეთეს. დააწვინეს რაღაც გაავარვარებულ საწოლზე, მაგრამ ვერაფერი ვერ დააკლეს და ბოლოს მოკვეთეს თავი. აი ასეთნაირი ახლა გაჩვენებთ. აი ეს რაც მოგიყევით ამ ვასილი მეორის მინოლოგიაში არის. აი ეს ნახეთ ეს მელასიპი მის მოკვეთილი ფეხებით. ეს კასინია. აი ეს მოკვეთილი მკერდით ამას გადიდებულს გაჩვენებთ და ეს ანტონინი. აი ესეთი არაჩვეულებრივი მინიატურა გვაქვს. აი კასინია როგორია ახლოდან. აი აი ესეთი არის კასინია. აი ამ კასინიას მინა ნაწილი გვაქვს ჩვენ. აი ეს. აი ეს არის კასინიას მინა ნაწილი. აი ეს. და შეგვეციოს მინა კასინიას მადლი და ბოლოს დღეს არის ხსენება, აი ძალიან ცოტაა დღეს. დღეს არის ხსენება წმინდა კონსტანტინე გოლუბევის ბოგოროცკელის, რომელიც ხათაშორის აი საოცარი რაღაცა დამთხევა, რომ სულ რაღაცა რამდენიმე კვირის წინ ქონდა მასზე საუბარი, ეს არის საუბარი 127. 52 წუთი და 32 წამიდან არის ამ კონსტანტინე ბოგოროცკელის შესახებ და დღეს არის მისი ნაწილთა აღმოყვანება. შეგვეციოს წმინდა პროსდოკიმუსის მადლი. მე ხამ კონსტანტინეს შესახებ აღარ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ნაჩვენები მაქვს აი სულ რამდენიმე დღის წინ და წმინდა კასინიასი და კიდევ მელასიპის და ანტონინესი შეგვეციოს და დაგლოცოს, ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი. და ეხლა მინდა სწორედ აი ეს მიზეზი გითხრათ, რატო ჩავწერე ეს საუბარი წინასწარ. აი სწორედ ეს მიზეზი დაემთხა სინამდვილეში, იცით მე ვერ დაგეგმილი მქონდა ეს მოგზაურობა და რომ გავარკვია, აღმოჩნდა რომ შაბათს არის კონსტანტინე გოლუბევის ხსენება და მე შემეძლო ყოფილიყავი იმ ადგილზე, სადაც მოხდა მისი ნაწილთა აღმოყვანება და თუ ესე იგი ღმერთი შეგვაძლებინებს, ახლა გადავინაცვლოთ ნაგინსკი, ესე ქვია დღეს, და ბოგოროცკი ერქვა ამ ნაგინსკი, ეხა ქვია ბოგოროცკი და აი ახლა გადავინაცვლოთ ჩვენ ამ ნაგინსკში ამ წმინდა კონსტანტინეს საფლავზე. და სანამ დაგემშვიდობებოდეთ აქ, მინდა კიდევ ერთი რამ გითხრათ, რომ ხვალ არის მთავარანგელოზობა, 8 ნოემბერია საეკლესიო კალენდრით და 21 ნოემბერი არის ესე იგი საჩვეულებრივ საერო კალენდრით და 21 ნოემბრის შესახებ ჩვენ ვისაუბრია მთავარანგელოზებზე და მე მქონდა რაღაც არაჩვეულებრივი ძალიან საინტერესო მოგზაურობა დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. ეს არის ხონა, ისტორიული ქალაქი ხონა და გადავიღე ფილმი, რომელიც აი ხვალ გამოქვეყნდება და ესე იგი კომენტარების გარეშე უბრალოდ გამოვაქვეყნებ ხვალ ამ ფილმს, ხონაში მოხდენი მთავარანგელოზის სასწაული, უკეთ ესე ქვია ამ ფილმს, ამასთან დაკავშირებით ხვალ ყურადღება მიაქციეთ და ნახეთ ეს ფილმი. მე კი ამითი დაგემშვიდობებით აქედან კიდევ ერთხელ და ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ აი ამ წმინდა კონსტანტინეს საფლავზე. დღეს ნამდვილად შაბათია. ანუ წინასწარი ჩანაწერის გაგრძელება ახლა ესა. დღეს არის შაბათი, 20 ნოემბერი საეკლესიო კალენდრით, დღეს არის 7 ნოემბერი 2021 წელი. და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ ნაგინსკში, ნაგინსკის გარეუბანში უკვე, ნაგინსკი, რომელსაც ადრე ერქვა ბოგოროცკი. და დღეს არის ნაწილთა აღმოყვანება, ესე ეწოდება. ანუ დღევანდელ დღეს გახსნეს საფლავი წმინდა კონსტანტინე ბოგოროცკელის, ანუ გოლუბევის, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ. ეს იყო საუბარი 127-ე და ჩვენ ახლა მივდივართ იმ ადგილის სანახავად, საიდანაც ამოიყვანეს, აღმოიყვანეს მისი წმინდა ნაწილები, ანუ
სადაც დახვრიტეს. აი ეს ადგილი არსებობს შემურჩენილი მე ამაზე. მაშინაც თქვი ფოტოების გაჩვენეთ და აი ესეც რაღაცა ღვთის განგებაა, რაღაცა უცარი. ჩვენ აქამდე მანქანით მოვედით, ეხა ფეხით მივდივართ იმ ადგილზე. ტყეში უნდა ვიახოთ. ესეც რაღაც ღვთის განგებაა, რაღაცა უცარი, რომ სულ რაღაც ცოტა ხნის წინ ეს იყო 2 ოქტომბერის საეკლესიო კალენდრით ეს იყო 19 სექტემბერი. და ჩვენ ესე იგი ამ დღეს ქონდა საუბარი წმინდა კონსტანტინეს შესახებ. და ისე მოხდა, რომ აი რამდენიმე კვირა გავიდა და ისევ შაბათს დაემთხვა ეს ნაწილთა აღმოყვანება და რაც თავარია, მე მაქვს საშუალება ეხა დღეს აქ ყოფილიყავი, ამიტომ ჩავწერე საუბარი წინასთან. საშუალება მაქვს, რომ აქ ვიყო. ეს არის როგორც მოგახსენეთ, ნაგინსკი და ეხა ჩვენ მივემართებით იმ ადგილისაკენ, სადაც მოხდა მისი ნაწილთა აღმოყვანება. ნუ სანამ უშუალოდ ადგილზე მივიდოდეთ, კიდევ ერთი რამ მინდა მოგახსენოთ. ეს არის ეს დღეს გათოვდა პირველად აქ, სადაც ახლა ვიმყოფებით. დღეს მოვიდა ესეთი თოვლი, ეს ახალი თოვლია. ხო და ესეთი აზრი გამახსენდა უბრალოდ. ეს არის ანა კალანდაძის ლექსია ესეთი, როდესაც ეს 11 სექტემბერს ეხება, როდესაც აღამახმა თხანმა თბილისი აუხრა ლექსია ესეთი. მზე აიწია ფეხის წვერებზე, მზე მზის ქალაქში ჩამოიხედა. აი ეს რომელი ლექსია და მეორე სტროფი არის ესეთი: ღრუბლები როკვით დაიძრნენ ქარში და მიაშურეს ლილისფერ მთათა. და რა საოცარი სიტყვებია, ნახეთ, ასეთი დარი თუ იყო მაშინ, ოდეს თბილისი აიკლეს სპარსთა. როგორი საოცარი შედარება კი არა, რაღაც როგორი ამასაც მნიშვნელობა აქვს, ხო, როგორი ამინდი იყო მაშინ. ნუ ეხა ეს ნაწილთა აღმოყვანების დღე არის და აი ჩვენ ეხა წილიდან გადავხვდით, ესე უნდა წავიცით. ხო და ეს ნაწილთა აღმოყვანების დღე არის, მაგრამ ნუ რაღაცა რამდენიმე კვირის წინ იყო და იცით, კი არ ვიძახი, რომ ხმა ინდა ჩაშენოს თოვლი იყო და დრამატიზებას კი არ ვაკეთებ, მაგრამ აი როგორი მნიშვნელობაა ყველაფერში, ნეტა როგორი ამინდი იყო. მე ისიც კი არ ვიცი, ნეტა რომელ საათზე დილაუთენია გაიყვანეს, სავარაუდოდ აი ამ გზით მიყავდათ, ეხა როგორ ჩვენ მივდივართ. დილაუთენია გაიყვანეს და რომ არ უნდათ რომ გაეგოთ გამთენიისას. ეხა ამ წუთას 8 საათია, 9 დაიწყო ადგილობრივი დროით და აი გუნი მოვიდით კიდევაც. ხო და ეხა ხაზს გათენდა და მაშინ ალბათ უფრო ადრე გათენდებოდა და მთელი ქალაქი ესე იგი გამოყვა მასთან. აი ეს რაღაცა ორმოსავით არის, ნახეთ, აი მოვიდით უკვე. აი ეს რაღაცა ორმოსავით არის და აი ეს ორმო იყო ამოთხრილი და აი ეს იყო რომ ჩაიყვანეს და აი ეს მოხდა ეს ტრაგედია, რაც მე მოგიყევით. ხო და აი ეს მოვიდნენ და აი აქ მოხდა, აქ დახვრიტეს და ეს ცოცხლა დამარხეს და რაღაც ყველაფერი აი ამ ორმოში იყო, სადაც ახლა ჩვენა ვართ. აი მე ახლა ვესტები რომ წრიული პანორამა გავაკეთო. ну წარმოიდგინო დაახლოებით. აი კიდენ მოვედით ჩვენ აი ეს ადგილას. ეხლა ხალხი დადიოდა რომ მოდიოდით და მაშინ არ იყო ესეთი დასახლებული ქალაქი, გარეთ გამოიყვანეს. ну უღრან ტყეში გამოიყვანეს, ესე რომ თქვა რა. ეხაც ესე. აი ეს არის მისი საფლავი.
ეხა მე ჩავალ და უფრო ესე ფოტოშოპს ჩასა ჩას ой ბეხის რეალს ნიშნავს კი არის აი ეს ეს არის ის ადგილი მე ვთხოვე ერთ ადამიანს რომ დამხმარებოდა რომელიც წინასწარ ჩამოვიდა მისი სახელი არის გრიგორი გრიგორი на этом месте это всё было да ну да конечно ამ ქამადგილზე იყო აი ეს არის გრიგორი რომელმაც მომიყვანა были расстреляны два человека вместе с Константином ай ორი ადამიანი რომ დახრწეს იმას ხო попали в тело куда-то не помню в плечо по-моему и живым сбросили к этим двум трупам ай мозг уйყვება ზუსტად ანუ ეს ცოცხალია ეს გადმოცემა собственно вот на мой взгляд так выглядит исповедание веры либо ты выходишь вот из этой ямы без бога либо ты вот со Христом это самое сам всё так умираешь а это არის აღსარებლობა конечно вот вы видите да лес мрачный а это здесь это особенно чувствуется а это ты это არის აღსარებლობა ეს ტორმში რო ჩაგიყვანენ ან ამოხვალ აქედან და წახვალ და უარყოფ ღმერთს ან აი ესე ცოცხლად დამარხეს ფაქტიურად და შეიძლება ითქვას ცოცხლად თუ ამოვიდა აქედან აი ესეთ ტყეში მოგონებთ ეს ეხლაა დასახლება თორე გაგახედავთ იქით კიდე უფრო ეს აი ტყე აი ესეთი ტყე იყო აი აი ესე ტყეში ხდებოდა ეს რომელიც იყო тогда здесь было безлюдно да конечно скорее всего меньше людей было меньше людей да в принципе население других городов было меньше сире мусахлеობა ნაკლები იყო საერთოდ ეხა გაზრდილია ძალიან გაზრდილია ეხა მოსახლეობა აი ესეთი ცოცხალი აი სულ ყვავილები ნუ ხა დღეს რო ყვავილებია შეიძლება ეს არ არის გასაკვირი იმიტომ რომ დღეს ნაცუთა აღმოყვანება მაგრამ აი ნახეთ რაღაცა დათოლილია ნუ ეს დღეს ხლა ამ წუთას აქ ჩვენ ხა ტაძარში შევიხედავთ რა თქმა უნდა სადაც მისი წმინდა ნაწილებია აი გავადიდეთ მაგ ცოცხალს ფართო კუთხით გაჩვენებთ სადაც მისი წმინდა ნაწილებია ეს ის какая-нибудь надпись или это сейчас снегом всё покрыто да сейчас давайте ой осторожно осторожно цайкса ხედავ სრიალებს ყველაფერი საშინა მეც კი ნაღამ წავიკეთე ხოთი შეიძლება и не ушибся да ну видите жив ещё так сейчас ай აი ხა გაჩვენებთ ამ წარწერას ეს როგორ სრიალებს ვერ წარმოიდგეთ აი ცეთ ხა აი შენ და გავადიდებ ხა და გაჩვენებ აი ნაეთო მისცე ესე იგი ამ ადგილას 1918 წელს მოწამეობრივად აღესრულენ ქრისტეს სარწმუნოებისათვის დეკანოზი კონსტანტინე გოლუბევი წინამძღვარი ღვთის განცხადების აზრის ანუ ნათლისღების სახელობის განცხადების ქალაქ ოგოროცკისა რომელიც იყო ესე იგი 1895 წლიდან 1918 წლამდე იყო წინამძღვარი ამ ტაძრის და ორი უცნობი მოწამე რომელიც მასთან ერთად აღესრულდნენ აი ესეთი წარწერა შეგვიწიოს წმინდა კონსტანტინეს მადლი ძალიან მინდოდა მეც აქ მოსვლა და რა თქმა უნდა ძალიან მინდოდა თქვენთვისაც რომ მეჩვენებინა ეს ყველაფერი. Ну, ჩვენ ახლა გადავინაცვლებთ ტაძარში. აი, ხა ჩვენ მოვედით აი ამ ღვთის განცხადების სახელობის ტაძარში. ღვთის განცხადება ეს იგივე ნათლისღების დღესასწაული. ღვთის განცხადების სახელობის ტაძარი, სადაც იყო წინამძღვარი. წლების განმავლობაში, აი ეს 20 წელი თითქმის. Меня ж не будет.
თითქმის 20 წელი იყო ძინავძვარი მინდა კონსტანტინე, აი მოვედით აქ. ეხა შევა კაზაც. აგონი რაღაც ისახურება უკვე დაწყებული წია და დაპირ წმინდა ნაწილებთან მივდივართ. აი ეგ არის მისი წმინდა ნაწილები. ცოტა ტაძარსაც გაჩვენებთ ახლა. ცოტა ტაძარსაც გაჩვენებთ ახლა და განახლებულია ფატრობა ახლა და ყველაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ასე გამოიყურა. ცირვა დაწყებულია უკვე. ეს კათაკმაულთა კორექცია. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მერტვან დაგლოცოთ ჩვენთან არს ბერტი.